მოფიქრება ხომ უნდა აი არც დაფიქრდება ამაზე. იქ ვერ იპროვდა. შაბათისა რა გამოკეთდება. აა გურულებს გვაქვს ერთი კარტი ბანქოს თამაში ქვია ბელოტი, ესეთი თამაშია. არ იმიტომ რომ გურიის გარდა ამ თამაშს არ ვერ შეხვდები ვერსად. არც ინტერნეტ სივრცეში არ არის ეს თამაში, არსად მარტო გურულები თამაშობენ და გურულები სადაც იკრიბებიან დედაქალაქშია თუ სადმე იქ შეხვდები მარტო ამ თამაშს და სულ კაცის ნაკლებობა, ოთხი კაცი უნდა ამას და არ იცის ეხლა ბევრმა ბელო, უნდა ასწავლო ეხლა. მაგალითად ჩვენ სამნი რო ვიყოთ, უნდა გასწავლოთ ხო და ერთი გია მყავს ჯინჭარაძე, მაგარი ძმაკაცი, ჩემი ბუთურა და ვასწავლეთ გიას რა ეს თამაში და ეხლა ახალდამწყები რო ხარ, ბელოტი იქნება ჯოკერი თუ რაც არ უნდა იყოს, რაღაცა შეცდომებს უშვებ ხო? ხო, რა თქმა უნდა. და დრო ჭირდება ხო რაღაცეებს და მოკლედ უშვებს ეს გია შეცდომას და მიდის რაქენი ეს და ეს უნდა ჩამოსულიყო, ეს უნდა და და ისე მოხდა რომ აგერ ახლა ჩემო ბატონო, კაი პროფესიონალ მოთამაშეებს ამ შენმა გია ჯინჭარაძემ მოუგო ეს ბელოტი, შქი მოუგო და ზის ტატულიკა და შეხედეო, უსწავლია ბიჭო ამას ბელოტის თამაშიო. გამოხედა გიამ და ბიჭო ტატულიკა რას გეტყვი იციო? დათვმა ისწავლა ველოსიპედით სიარულიო და მეო კარტის თამაშიო ბიჭო.